ეს არის ბავშთა დაცვის დღე და წლების მანძილზე ვებრძვით, ვეხვეწები და ვთხოვთ და ვითხოვთ ამ ხელისუფლებისგან, რომ მეტი ყურადღება იყოს ამ ბავშვებზე გამოჩენილი. ჩვენს ორგანიზაციაში არის 70 ბავშვი და დედა გაწევრიანებული, რომლებიც არიან უკიდურესად გაჩერებული მდგომარეობაში, ნახევრად ყავჩულები, შივრები და რაც მთავარია, მათ არ მიეცემათ სასიცოცხლო ფსიქოტროპული მედიკამენტი, რომელსაც ავალდებულებს ჯანდაცვის საერთაშორისო მსოფლიო ორგანიზაცია, რომ სასიცოცხლო მედიკამენტების გაცემა უნდა მოხდეს უფასოდ ყველა იმ ადამიანზე, ვინც ამას საჭიროებს. დაზღვევას ვერანაირად ვერ ვიყენებთ, ვინაიდან მითითებულია, რომ 15,000 ლარი ოპერაციას აფინანსებს დაზღვევა, ხოლო 50 ლარს არ გიფინანსებს. და გეუბნება, ესენი არიან ქრონიკულად დაავადებულები, ხოლო სადაზღვევო, ყველა სადაზღვევო კომპანია უარს ამბობს ქრონიკულად დაავადებულების დაფინანსებას. ელემენტარული დასაქმება მაინც შოგლების ცოტა წახვალი, რომ რაღაცა შემხოთ ამბობს. ჩემი შვილი დაბადებიდან ცერებრული დაბლით არის დაავადებული. ამის მკურნალობის გამო ჩიხჩიხ ეს ჯგუფი ალბათ ყველაზე დაჩაგრულია დღეს საქართველოში, იმიტომ რომ მათ ქონდათ დახმარებები, ეს დახმარებები შეუწყდათ, მათ თითქმის არანაირი ყურადღება არ ექცევათ. ეს 1 ივნისი თითქოს ბავშვთა უფლებათა დაცვის დღე არის და ამ დღესაც რაღაც კონცერტები და გართობები ეწყობა იმის მაგივრად, რომ რეალური დახმარება და რეალური ყურადღება აღმოუჩინონ ამ ბავშვებს. ეს ადამიანები, რომლებიც დღეს არიან ამ ოფისებზე გამოსულები, თავიანთი ტკივილის დასაფიქსირებლად, არის ტიპიური მახასიათებელი ბლოგადი ვითარების, რაც ჩვენ ქვეყანაშია და რაც თქვა საერთო სახელო დავარქვათ, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან თავის მოქალაქეების ბედის ბოდიშთა ფეხებს დაკიდება. ეს ადამიანები არიან იმ სოციალური ჯგუფის წარმომადგენლები, რომელთაც ყველაზე ტკივნეულად ეხება სახელმწიფოს დიდი უპასუხისმგებლობა და ესეთი, ასე ვთქვათ, განუკითხაობა ქვეყანაში არსებობს. ამ ბავშვებს რეალური პრობლემა, 80 ლარი ჰქონდათ პენსია და შეუმცირეს 10 ლარი და ფაქტიურად მათ არ ყოფნით ეს ელემენტარულად წამალზე და წარმოიდგინეთ, მათი მშობლები და დედები რა თქმა უნდა არიან უმუშევრები. ხო, ასეთ ბავშვებს უნდათ მოვლა და ვერ დატოვები ფიზიკურად. აი ეს არის დღევანდელი აქცია შინაც და ეს მიუძღვენით 1 ივნისს, რა თქმა უნდა, საერთაშორისო დაცვის დღეს, იმიტომ რომ როდესაც დღეს გალაღებულია მსოფლიოში ყველა ბავშვი და ცდილობენ, რომ ბავშვები სად გაართონ, როგორ მოკაზმონ, სად წაიყვანონ, ეს ბავშვები, ამ ბავშვების ტვირთი არის ის, რომ როგორ იყიდონ წამალი, რომ აი ეს მიჯაჭული ბავშვები ელემენტარულად გააგრძელონ ელემენტარულად სიცოცხლე.